ახალი CAMAY-ის კრემი და მარწყვის საპონი. სურნელოვანი კრემის ესენციით და გემრიელი მარწყვის სურნელით მოგანიჭებს აბრეშუმივით გლუვგანს, ისეც რომ დედამიწაზე ერთადერთ ქალადი გრძნობ თავს. აღმოაჩინე ახალი სურნელოვანი კრემის ესენცია და მარწყვის სურნელი შენს ახალ CAMAY-ის საპონში. Აღმოაჩინე CAMAY-ის ტაილანდური გრეიპფრუტი და ისიამოვნე შენი ნაზიკ ანი შეგრძნებით. ის დაგიცავს 48 საათის განმავლობაში CAMAY-ის ტაილანდური გრეიპფრუტის დინამიკა.